გამარჯობა. გამარჯობა. ხატია, გამაგებინე, რა ხდება ეს? აუ, არ ვიცი დათო, ჭედავს ჩემი ქმარი. არა, რა მესიჯიო, რა მიწერესო, მე მართლა ვერ გავიგე ვერაფერი. მოკლედ გუშინ ვიღაცამ მიწერა მესიჯი, რომ შენი ცოლი იყო სახინკლეშიო, ვიღაც კაცთან ერთად გადათლაშულიო. რა გადათლაშული, ვინ მიწერა? ნუ გამაგიჟეთ, კაცო. აუ, არ ვიცი. გუშინ დარჩა დედამისთან, ნაჩხუბრები რო ვარ. ხო. ხო და იქიდან გადმომიგზავნა რაღაც მესიჯი. ნუ ნომერი ვერ ვიცანი, მაგრამ მერე დამიწყო რომ ეხა მოგივარდებიო. მე ვუთხარი პატრულს დაგახვედრე ვთქვა და ნუ ეტყობა მაინც პატრულიც მოერიდა და რა გადათლაშული ვის ხედით და ვჭამდით ხინკალს რეებს იგონებთ. ხო და მეც მაგას ვეუბნებოდი რა გადათლაშული თქო რეებს იგონებ თქო და მერე დამიწყო იყავი თუ არ იყავი სახინკლეში. და მერე რა მოხდა? ო არ ვიცი დათო გიჟია, გიჟი. უნდა გავშორდე რა. არა, მე მგონი ხა უკაცრავად ქმარია და არ უნდა გეუბნებოდე, მაგრამ მე მგონი გიჟია, იცი? არა, ჭედავს. მისი სტილი არის ჭედვა. არა, ხო. ძნელია ასე ცხოვრება, გინდა ცხოვრება. ძალიან ძნელი, ძალიან. მე არა ვიცი მე.